Шведетис тавдацвис министри дрес ვაზიანის სამხედრო ბაზას ესტუმრა. Тоталури тавдацвис мимартулебит გამოცდილების გაზიარება ერთობლივი სწავლებების სავალდებულო სამხედრო სამსახური რეზერვის ახალი კონცეფცია. Ეს ის საკითხებია, რომელზეც შვედეთის თავდაცვის министрმა ისაუბრა. Стумребма მეოთხე მექანიზებული бригадис ბაზაზე შეიარაღებაც დაათვალიერეს. Ეს მიდგომები კიდევ ერთხელ გამოხატავს ბევრ მსგავსებებს ჩვენ სტრატეგიულ ხედვაში და დღისეს რიგში აყენებს ჩვენი თანამშრომლობის მომავალში გააქტიურების აუცილებლობას. Გაფიოდ ჩანს, რომ საქართველოს მთავრობა ხელს უწყობს სამხედრო შესაძლებლობების გაზრდას. Ამავე დროს აპართოებს თანამშრომლობას სხვა ქვეყნებთან. Ძალიან ვამაყობ, რომ საქართველოში ჩემი კოლეგის მოწვევით ვიმყოფები, რომელთანაც დღეს ძალიან ნაყოფიერი დისკუსია მქონდა. ვისაუბრეთ თუ როგორ შეგვიძლია განვავითაროთ ჩვენს ქვეყნებს შორის თავდაცვის სფეროში თანამშრომლობა. Პირველი შემთხვევა, როდესაც უცხო ქვეყნის თავდაცვის მინისტრი უშუალოდ სერჟანტებს, ჯარისკაცებს, ოფიცერთა შემადგენლობას ესე შეხვდა. Конда ушел в Гиасаубари, камухата мати дахмарева до Хардачера, миссию визитит. Сакмо до даде бити шедеги конда, ама спира чем от Гелобазе, ромель семза, деба пира биса тормоз, даме сами батальони, ромель спиру элюнда шевидес чидиапис аулебазе. Чечнети